მოგესალმებით ძვირფასოდ მაყურებლებო. ეთერშია ტელეკომპანია ქართული TV, საავტორო გადაცემის პოლიტიკური თერმომეტრი. რუსეთმა ნაწილობრივ მობილიზაცია გამოაცხადა. ბუნებრივია გადაწყვეტილებას აფხაზები და რუსები გადაწყვეტილებით აფხაზები და რუსები იძულებულნი არიან მიიღო მონაწილეობა უკრაინის წინააღმდეგ საბრძოლო მოქმედებებში. ეს მათ ნაწილი და ანტირუსულად განწყობილი ქართველები ამტკიცებენ, რომ რუსეთის საქმე დამთავრებულია, რომ მას არც მობილიზაცია უშველის. სამწუხაროდ საზოგადოების უმეტესი ნაწილი რუსეთის დამარცხებაზე, რაც ამისად პირსისხლიანი საომარი მოქმედების უბადო გაგრძელებას გულისხმობს, საუბრობს. არამარტო საუბრობს, არამედ ახტაცებული, მოსალოდნელი პერსპექტივულია, მოსალოდნელი პერსპექტივით, მაშინ როცა ძალიან ცოტას უჩნდება სურვილი სამშვიდობო ინიციატივას, რომლის გაგრძელება ხომ სისხლის ზღვრის, მათ შორის არამარტო სამხედრო კონტინგენტის, არამედ უბრალო ადამიანების დახოცვას ნიშნავს. რატომ გავხდით ასეთი ველურები? რატომ ოცნებობთ, რომ რუსეთი დამარცხდეს და ქვაქვაზე არ დარჩენილა? რატომ არ უფიქრდებით, რას მოიმოქმედებს დასამარცხებლად განწირული დათვი საკუთარი თავის დასაცავად, რაც სამყაროს ძალიან ძვირად დაუჯდება? ამ და სხვა სფეროებზე სასაუბროდ სტუდიაში მოვიწვიეთ პროფესორი, ეკონომიკის მეცნიერებათა დოქტორი, აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს წევრი, ბატონი მურმან კვარაცხელი. Ogesa Madon Murman. Didi madloba, odin uzeo, motiv. Tkven birikit, didi madloba. Mesianulobit uureb tkvens gadacemebs nam televiziashi, telekompaniashi. Zalian saintereso, ratkoma unda temebi zalian mtkivneulia, tundas tkveni gadacemis formatidan gamomdinare, tumtsa zalian damapikrebeli. Kidev ertkhel madloba rom mogzandit. Dges ise temaze unda visaubrot, romelits tkvens dzirdzvel abkhazets თქვენს აფხაზეთს შეიძლება ასე ვთქვათ, რადგან თქვენ აფხაზეთელი ხართ, უკავშირდება. Მოდით, რადგან ჩემი შესავალი რუსეთით და რუსეთ-უკრაინის კონფლიქტით დაიწყო და მე ვახსენე ნაწილობრივი მობილიზაცია, რომელიც რუსეთმა გამოაცხადა. აი, რას ნიშნავს თქვენი აზრით ნაწილობრივი მობილიზაცია და რამდენად ეთანხმები დაასრულოს, რომ რუსეთის საქმე დამთავრებულია, რომ ესე იგი სხვადასხვა ინასაც ამბობენ, რომ უკვე წამზომი ჩართულია, კრემლის თავზე შეიძლება უკრაინის დროშა აფრიალდეს. ჩვენ შეიძლება რუსეთის მიმართ, როგორც იმპერიის მიმართ პრეტენზიები ჰქონდეს, მითუმეტეს მას დაპყრობილი აქვს, ოკუპირებული აქვს საქართველოს ტერიტორიის 20%, მაგრამ ჩვენზეც არ არის დამოკიდებული, თუ როგორ გამიტარდება უბრუნები. ყოველ შემთხვევაში, ჩვენთვის ესე იგი ძალიან უხერხულიცკია იმაზე საუბარი, რომ ჩვენ ვსაუბრობთ ომის გაგრძელებაზე, რუსეთის დამარცხებაზე და არ ვსაუბრობთ საზავო ხელშეკრულებაზე, რომელიც ძალიან ბევრი ადამიანის სიცოცხლეს იხსნის და იხსნის სამყაროსაც მოსალოდნელი კატასტროფისგან. როგორ ფიქრობთ თქვენ, აი ამ მობილიზაციამ, რომელიც რუსეთმა გამოაცხადა, მობილიზაცია უბრალოდ შეიტანს თუ არა გარდატეხას რუსეთ-უკრაინის კონფლიქტში? მით უმეტეს შესაძლოა აღნიშნოთ და კიდე გავაგზავნოთ, რომ უკვე საუბარია იმაზე, რომ აფხაზებმაც და ოსებმაც, ისინი ჩვენი ძმები არიან, რა თქმა უნდა, საქართველოს იურიდიკაცია არ ზრდება, მაგრამ დღეს უკვე მაინც ერთად მოგვიზრდება სანაცხოვრებო. თან სიტუაცია ასეთია, ისინი უმცირესობაში არიან განსაკუთრებით აფხაზეთში, აფხაზები, ეთნიკური აფხაზები, და მათთვის დღეს მონაწილეობა სხვის ომში, მოდი ასე ვთქვათ, მიუხედავად ყველაფრისა, ძალიან ცუდ პერსპექტივას უკარდის თავად აფხაზეთს. როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება გამიტარდეს მოვლენები უკრაინაში და დამთავრებულია თუ არა რუსეთის ბედი? მოგესალმებით, დიდი მადლობა ბატონო ზავისათვის. თქვენ ძალიან საჭირო, მაგრამ ამავე დროს ურთულესი კითხვა დასვით. იმის ხმა, რომ დღეს ყველაფერი დამთავრებულია და ყველაფერი ისე მიდის, როგორც ეს შეიძლება პირის სურვილი იყოს, ასე არ ხდება, ასე არ არის. ახლა სამხედრო ექსპერტი არ ვარ და მის სამხედრო ძლიერებაზე ნამდვილად არ ვილაპარაკებ, თუმცა ჩვენ ხომ ძალიან კარგად ვიცით, რომ მეორე არმია მსოფლიოში ეს რუსეთის არმია. მეორე რანგის შეიარაღებითაც მეორე რანგის შეიარაღება გააჩნია რუსეთს. ჩვენ ვიცით დღეს რუსეთი რა ასტავრია ვირტუალური პოტენციალი. ეს ვირტუალური პოტენციალზე ხო საერთოდ მეტი ლაპარაკი, იმიტომ რომ ვირტუალური პოტენციალი უფრო მეტი გააჩნია მას, ვიდრე თუნდაც ამერიკას და ზოგიერთ სხვა ქვეყნებს ერთად აღებული.
Acela es randomate camusaqenebilia da randomate es aris albat shishis da shesashinebil faktori upro gonia merom man es votkva rom ai tu virusets aimi da daemukreba chven amas autsebol gamoveren. Da, arba interesebs danchi samgaptia. Da, interesebs. Es es rasnishan, zapat 17 milioni da ragatsebi teritoria rats rusets gaatsnia dres da 40 milioni gatsiro tskhorobs ik. Esuare, soprio, mașin, modi, ce-ți arătați, mașin, antaveta, puta, antaveta, poți să mara, desera, soprio, arsebo, soprio, se ia, zora, formoții, pretana, rumenii sunt oficiali, o trebuie să recurie, da, soprio și scorul, șuit miliard, nahe voram de, titmis, mosafliu, ba. Dacă esrom, rusetis, as formos, milion ma mosafliu, ba, soprio, catastrofa, buzhos, ne am bunie, se posrame, ceșmare de pasamasco. Este ase, ase. Cum s-a riscat Didia, mai ales că am mai rusul imperiul lui Nebita? Didia, rasa grulia, Didia, soprio și, când am mai gândit, e tot de ne Canada, aris, romadis, mai teritoriul, teritoriul, struția, mai ceva, tunța, s-a trimit milion de medii, s-a trimit milion de societăți, romadis, canadas, gaise, s-a milion, 8 milion de aris, canadas, teritoriul. Nu a făcut de când din are, trebuie să la cepilor la paracobe, ne, rusia ti spun că mitumete, se fa vinne tu arunda i pus, me unda arunda, pentru că sunt doar, ne trebuie să, uite, te-am întors, ți-i da, pentru că sunt doar, nu zau, ți-i da, am să ți mă duc, tu când am modis, da, am zis și mi-a făcut la prima să-i sarsene. I se adzala i oruseti, raga, aketa, rugurga, aketa, rasa, grele, mi-a făcut la prima să-mi spun acireva. Dar rusetii șesadrebubevi, mi-e lecții psofit cu ochi, fata și rusetii tot neobașit, când am odinit, m-am gândit să-l fac, da, când am odinit, mi-am gândit să-l adunez un dar cu ceață, eu sunt dat de economicul potențial. Ce mi-e arcevali să gândesc? Ia, rusetii se economic potențial, dar ne-a rusetii resursul potențial, eu vor ia. Supliu, resurse, resurse, ceafa, trei, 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 da, zi, lui, da, da, ce ne-a dat, a fost Sunt 10% Am șemțuași, tuen, mem-mem-ticro-grom, izrat, hdeba, Ukraina, și modice, reabrația, hdeba, tam doma roba. Sam region, și uge, ga moț, hdeba, man referendum. E să vorbim o dată. Ti, am să am gândit că vreau să intru sot, pe mine. Da, da, să gândim. Ca moț, hdeba, referendum. E să gândim asta, probabil, e să. E bătonă, Ucraina, Ucraina trebuie să vorbim, să zicem, Ucraina, Ucraina are să tasele de scenă în care... Adu, mă disuic, nu mă interesează tu când ne rogoz analitico să zazre. Ocupirebul teritoriul azi, mi tu vedeți imcărniți teritoriul azi, sedați sau mare bocădele, trebuie să-ți grzeleba. Să ta șorul să standarde, tu visa hăbia tu ora, să iei referendum ce tare. E să absolut categoriul la drum rebelie, mă vreau, mi s-a zis Rusetii scălțera. Rusetii, ase și udulia, deci, Rusia e atât de neașcaros. Atât mai neașcară, referendumul s-a refit, tundat s-a făcut, tundat s-a refit, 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 tundat s-a Ceea ce vede, e cum... Amază, ți-a lăsat, nu știu, dar ce-a lăsat. Merea s-o am văzut, merea s-o am văzut, nu-ți-a văzut.
Akedan gamundinare, akedan gamundinare, es rusetis khelzera. Rusetma ichkara, kharom mas tviton sakutari tavis motqobis da sakutari tavis motqoba qolaze upro advilia. Da mas unda rom es sakutari tavis moitqobdo tvkat, ai me referendumi chavatare da rasavoria misi umtavresi mizani ares rom gaqinos es konflikti. Ეს არის დისკუსია. ძალიან საშიშია რაღაცა. დიახ, გაგრესული, გაგენული არ არის აფხაზეთის კონფლიქტი, გაგენული არ არის ცხინვალის კონფლიქტი, გაგენული არ არის დნესტრიპირეთის კონფლიქტი. თქვენ წარმოიდგინეთ, თქვენ და კიდე ერთსაც გავაჟღერებ, მე რაღაც თქვენ ასე ძაცა ღმა შეკითხვა გძილოთ, ბატონო ზავდა ძალიან საინტერესო შეკითხვა, ერთსაც გავაჟღერებ, რომ თქვენ წარმოიდგინეთ, რუსეთის დუმა ამ 10 წლის უკან მიიღო ასეთი კანონი. რუსეთის მიერ ახალი ტერიტორიების შემოერთების შესახებ. Ახლა თუ მოდი ჩვენ ახლა და ვილაპარაკოთ. რუსეთმა თუ ახალ ტერიტორიების კანონის საიდან უნდა შემოიერთოს ეს ტერიტორია? თქვენ წარმოიდგინეთ კიდევ უფრო მეტს აზგეთ მეთქე. რუსეთს იმხელა ტერიტორია გაიცნი 180 მილიონი ადამიანი ცხოვრობს 17 მილიონზე მეტ კვადრატულ კილომეტრზე. და ამ დროს რუსეთს გაქვს ესეთი ტერიტორია 7000 კილომეტრის რადიუსი აქვს გააჩნია რუსეთს, სადაც მოსახლეობა არ ყავს, საერთო დასახლებული. თქვენ წარმოიდგინეთ ამხელა ტერიტორიების, ამხელა რესურსების მქონე ქვეყანა და სხვისკენ მიისწრაფის და სხვის ტერიტორიებს. ეს მისი ინტერიული ბუნება, ეს მისი მისია როგორც ერის. და კიდევ ერთი ბატონო, მე როგორც ეკონომისტი ამ შემთხვევაში ვიტყოდი. მე გითხარით ეს შემთხვევა და არ ვიტყოდი, რომ მათ ძალიან დიდი რესურსები გააჩნიათ, ხო? ეს თუ რესურსები მათ ბუნებრივი რესურსებია, ლაპარაკი რაზე დგას კაცობრიობა. ამდენი რესურსი თუ გააჩნია ნებისმიერ შემთხვევაში ყველა დიდი მეგა მოთამაშები, ერთ-ერთი მეგა მოთამაშე რასაც უბრალოდ რუსეთიც არის, მაგრამ ის სხვა მეგა მოთამაშეები რა არცილობენ, რომ რაც შეიძლება იაფად წაგიძო რუსეთს ეს რესურსები? აი ამ შემთხვევაში რუსეთი ფიჩურის კონფლიქტის პროვოცირების მიზეზი სწორედ ესეც არის. დიახ, ესეც არის ერთ-ერთი ფაქტორი არის სწორედ ეს, იმიტომ რომ რუსეთმა ახლა თუ დათმო, ნახეთ რა არის, ახლა ის თეთრმა დათმა ძალიან კარგად სიძრამდე გააკეთოს, ხო? იმან თუ დათმო და იმან თუ უკან დაიხია, და ახლა ზოგიერთები რომ ამბობენ, მე რეალურად ვამბობ, მე ობიექტურად ვძიებობ ჩემი გადასახედიდან, ჩემი ანალიზიდან გამომდინარე. თუ არა, ახლა მე რომ მინდა რუსეთის დამარცხება, ისე ვინმეს უნდა, რომ მე აფხაზეთში დავბრუნდე და ჩემ ქუთაისში დავბრუნდე? ძალიან საინტერესოა, თქვენ ამბობთ, რომ მე მინდა რუსეთის დამარცხება. მეც მინდა. მაგრამ აქ ავითვალისწინებთ ერთი ფაქტორი, ბატონო მოგან. ჩვენ რეალისტები ვართ და მოგეთხოვება, ეს შორს გახედვას მოგეთხოვება. მოდი წარმოვიდგინოთ ახლა ასეთი მაგალითი. არასდროს არ ყოფნა რუსეთუმი, არასდროს არ ყოფნა რუსეთის მხარდამჭერი. სიყვარულზე საუბარი მეტყველა ზედმეტია, როგორ შეიძლება რუსეთი გიყვარდეს, მაგრამ მოდი წარმოვიდგინოთ რუსეთი დამარცხდა ამ სიტუაციაში. ამ კონკრეტულ სიტუაციაზე ლაპარაკი თუ არა, რუსეთი როგორც იმპერია რო დაიშლება, ამაზე 200-ზე არ არსებობს არცერთი იმპერია. აი მოდი წარმოვიდგინოთ დღევანდელი სიტუაცია. ჩვენი მეზობლები პირდაპირ მიყურებენ, როგორც კი დაგვისტება ფეხი და რაღაც. შეიძლება ამ შემთხვევაში ჩვენ წარმოვიდგინოთ, რომ რუსეთი არის ერთ-ერთი შემაგავებელი ფაქტორი, რომ საქართველო ჯერ კიდევ რაღაცას ინარჩუნებს, იმ სტატუს-კვოს მაინც ინარჩუნებს. ჩვენ როცა ვამბობთ, რომ აი რუსეთი უნდა დაიმარხოს, რუსეთი უნდა გაქრეს პოლიტიკური რუკიდან, ხო? ეს ერთი მხრივ კიდევ ვამბობ, ორ მხრივად წარმოვიდგინოთ რა. ერთი მხრივ ეს შეიძლება ჩვენ ვინდოდეს, ვაწყობდეს, რადგან რუსეთმა სხვადასხვაგვარ ძალიან არასწორი ნაბიჯი გადადგა, შეიძლება ასე თქვას, საქართველოს მიმართ, ეს იგი 93 წელს უნდაც და 2008 წელს განსაკუთრებით, მაგას არა შეიძლება ვისგან იყო პროვოცირებული ეს ხომ. აი კიდევ ახალ უსვამ ხარს, იყოთ რეალისტები. თურქეთი, რომელიც დღეს ფაქტიურად აჭარას აკონტროლებს ეკონომიკურად, ეკონომიკურ ექსპანსიას გულისხმობ, აქეთ სხვა მეზობლები კიდევ. შეიძლება წარმოვიდგინოთ, რომ იმ შემთხვევაში თუ კი რუსეთს კუდითვას ასწორებდნენ და რუსეთი როგორც სახელმწიფო აღარ იარსებებს, შეიძლება ჩვენ ამ პრობლემები შეგვიქმნას. მე აქედან გამოვდივარ, ხოლო და როცა მე ამას ვამბობ, ბევრს გონია, რომ მე რუსეთუმი ვარ, მე რუსეთის გამარჯვება მინდა. რაც არ უნდა მოხდეს რუსეთ უკრაინის ომში, რაღაცად ეხას არ უნდა იყოს, ხო? გამარჯვებული არ გამოვა რუსეთი. თავიდანვე დამარცხებულია, თავიდანვე დამარცხებულია იმით რა ნაბიჯთან გადადგა. თუნდაც ესე იგი ეგრეთ წოდებული, ნუ მან ომი არ დაარღვა, მას სპეცოპერაცია დაარღვა, მაგრამ ჩვენ ხომ ხედავთ, იხოცებია ადამიანები, დაბრუნდება ქალაქები, ინგრევა ინფრასტრუქტურა. ინფრასტრუქტურა ის ომი არ არის? ბატონო, ახლა უკვე თითქოს ესე იგი აქ გაფორმებას აპირებს ომის.
Ho, ai netcheni azi mai interesant. Me bătălu zău. Zâlian cărge, cărge șeftcăm unul de asfalt cu el. Ne, spătașuri să am amase zâlian de bine picii da. Ma aș mai să te masam mete cărge pulimau să se te ramru. Cărge de me urmă sopriu mi tâmpa rușem de. Atât să facem unul de acces. Sisiune da, me bune bruia fa. Avet o papi sunda și sisiune da nu a bici vintași. Sisiune mașini de din Beladi, Iosef Stalin, m-a dat ibara cartelul istoricosel. Na, ăla ce sunt bile, Stalin, Diti Genio, Soboda, Diti Genio, mai Isu. Rața unda a ghidat. Nici rața unda a ghidat, am vrut ca să-mi spun despotul, e poisilo. Nu, ceilalți, ăla te rico, să-mi dai mie magra, m-am adus Genio Sisiho. Da, m-am dat ibara, ori udi desite, udi resi. Cartelul istoricosel. Imi ce-mi place să sau vedem, da, sau tot harul urmuțat, să-l gata, să-l dai. Feni Ivan Jeva Heșuri, da, ibara, șota, mesia, da, benzenișuri. Te iubesc, da, ibara, ma. Da, utrama. Feni, ci tu ara, feni, ci creia tu ara, etra, meze. Eu, ce ce rupit, tu când s-a pus la cavșeri, cu dispe, șcatul, da, s-a cartul, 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 nu te gândi, dar nu te gândi, nu te gândi, dar nu te gândi, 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 când am văzut rodist cu acea, nu am genios. Da, mi-a cădat că m-am gândit la rodist. Da, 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 am bătut-o, mai sunt răcevi, șobduri, meschete, mi-am dat dau un loc. Aceara, mi-am dat stau și gonie. Aceara, m-am stau și gonie, da, m-am gonie, te-ți văd la prin. Vine ales garant orientul proșii. Mă lasă. Vă rog, ies ales NATO, se vede, dau și la turcete, ho? NATO garantora, ghidga, sadare, chem, nu-i dau în sahul. Mă gândeam, nu se tiare tu, ara, garantori, garantori, emisarul, maciara, sacatorul, ce mă duc în loc și eu. Deci, tu dați inima autonomii și uplevit ca să mă străzgați. Hai să ales. Așa, aia mi-a dat Macedon Gaundian, vezi, politica, da, se aia, soplio, strategie, unde soplio, geopolitica, ca să potrivi, vezi, etfane, ce ai riscat, da, de-aia toli. Așa e, leba, cam un salt, eu, da, deci, da, mei, de care sunt mai jumătate, eu, po, și, pe care am sudat, nu ai scorul, asta e asta, da, e. Am soplio economica, rogul, are să-mi iei, mă rog, da, soplio, ta n-am drăguit economica, s-a spus, po, pe universitate, și, da, mi-a zis, e spus, e, rasni, și, da, soplio, rogul, are, da, soplio, rogul, are, sunt copii, da, rahte, da, soplio, ce tunda, ce Sacartul economic este bodici, mergea, suntem cu matematica, cu axoare, sacartul economic este robi sau proci, suntem dundați, chita ca un dinar, îmi sopliu ca de sacar din ca un dinar, ce e NATO, ce e elementarul, ce e NATO, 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 Vergamul e vedea, ai gare de așa mutare, 80% ce veni savator brunul, teleperle savator brunul, 80% import, zeu, dar nu vine pulina, 80% iar ce veni exporte, vedeți, arată, arată, în zoghie, te vedea, sau pe ori, pe lebia, că te vedea, tu în zarmă, e ce veni, tlian și da produs, produsul trans, alian, zliera, dar mi-e doamnă, ce am încercat, ca am avut ce veni. Da, domnul, radgan, ce veni, roșeri, vaccine, dar tu când mi-tumetezi, abhazet, țarmă, adgent, mă mindă șega să dăm o lucrare și tahna unde bun retorica. Radgan, ruseț, mouție, ucan, daheva, radgan, ucrainis, armia, psaps, carcoului, se nu pide atât să vă mișele va să-i tuas, gaișlera sa cartoful și rub, ahla, troa, ca pe bluda, ca se dă sama ce. Mă mindă și eu, ruseț, provocație, mă urez privați, rom, scondeți, vezi sa cartoful. Am realul să șoaleba. Romți vi-o dat unebuli. Rusetii ar ceaereva, am situația și ce-i în conflict și ar șemova.
თუ როგორ ფიქრობთ აფხაზეთი და სამაჩაბლო ჩვენი ძირძველი ტერიტორია სადაც ჩვენ ნამდვილად დავუნდებით უნდა დავუნდეთ ყოველ შემთხვევაში უნდა დავიბრუნოთ აფხაზეთი თუ უნდა დავუნდეთ აფხაზეთში დაბრუნება ნიშნავს ძალისმიერი მეთოდებით მოწინააღმდეგის დამარცხებას ჩვენ თუ აპირებთ თანაცხოვრებას მაშინ მეასე მიმაჩნია რომ ჩვენ დაბრუნებაზე და სამხედრო ძალისხმევაზე კი არ უნდა ყოფილიყოს ორიენტაცია აღებული არამედ უნდა ამომახვედოთ ბერკეტები რომ ჩვენ მოვილაპარაკოთ ჩვენს ძმებთან აფხაზებთან და ოსებთან და ესე იგი შევძლოთ საერთოენის გამონახვა ის ჩატეხილი ხიდი რომელიც სეპარატისტული კი იყო ეს ყველაფერი გამოქტოვე მაგრამ რომელიც უცხო ქვეყნების მიერ იქნა ეს ყველაფერი ინსპირირებული თქვენ ჩემზე უკეთ მოგეხსენებათ უნდა გამთელდეს სხვანაირად ჩვენ ვერ დაბრუნდებით ვერ ვიცხოვრებთ თქვენ როგორ გონიათ აი არის თუ არა დღეს მართლა იმის სიტუაცია რომ აი ეს რიტორიკას ეთანხმები თუ არა რომ ახლა გვაქვს და დავუბრუნოთ აფხაზეთი ბატონო ზაო ძალიან კარგი შეკითხვაა და ცოტა შორის მე ამაზე და ამ საკითხზე ჩვენ არაერთხელ გიმჯერებით ჩვენ უმაღლეს საბჭოში ჩვენ გვაქვს ერთი სტრატეგია აფხაზები ჩვენი ძმები არიან მოხდა ძმები შორისაც ხდება კი ბატონო მოხდა ეს მაგრამ ეს ვის ინსპირირებული იყო ჩვენ ხო ძალიან კარგად ძალიან კარგად ეს ყველაფერი გაჟღერდა ახლა ზოგიერთი ხან შევარდაძეს მიაწერს ხან ვიღაცებს მიაწერენ ამას და ხან აფხაზებს მიაწერ ჩვენ ყველაფერი ეს ხო სხვათაშორის ჩემ წიგში მე ეს ყველაფერი მაქვს დაუ საინტერესოა სიამოვნებით არიგით აუფარავად მას მე ამის სეზონ ყველაფერი გაქვს იმიტომ რომ ეს ისეთი ძალა წიგს რა ერთნება რა ქვია ბატონო ჩემ აფხაზებთან ჩემ აფხაზებთან დიახ როგორც ჩემს გადაცემას დიახ ჩემ წიგსაც და და თქვენ წარმოიდგინეთ რომ ამ შემთხვევაში ჩვენ რომ დღეს აი მე მაგალითად ჩემი და ძალი დაბრუნებული და ისე ესე ჩენი არმიის და ჩვენი არტილერიის მიერ დაბრუნებული აფხაზეთი არ მინდა არც მე არ მინდა ბატონო იცი მე თუ ეს თუ ძალიც არ ვიბრუნებ აფხაზეთი მაშინ მე იმ აფხაზს ვკარგავი რა თქმა უნდა ვერ ვიცხოვრებ ერთად მე ის ჩავედი და მე როცა ჩავალ იქ თუ ის აფხაზი მე ისე მტრად დამწაი ისე მტრად მიბოლა იმ აფხაზამ და თქვა რომ მურმა თქვენ კი თქვენ კი ძახოთით რომ ჩვენ მეტი ვართ მეგობრები ვართ მაგრამ რა გამომიდა რომ თქვენ თურმე მოხვედით და აგერ ისევ სროლით და ისევ რამდენი აფხაზია იცით დარჩენილი მთელ აფხაზეთში ბატონო ზაუ მე ხო მთელი ეკონომიკის ვარ და ჩვენ ეს არის ციფრები ლაპარაკობ მე ყველა 60-დან 80000-ამდე არის აფხაზი დიახ მაგას ვარ ჩვენ დროს 540000 ცხოვრობენ ყველანი ერთად აფხაზი კაცო და შორის რამდენი აფხაზი თუ გახსოვთ როგორ ხარ ეს ეგეთად ვიცი მაშა 99-ში 1950-ში აღწერა ჩვენ რო ჩატარდა აფხაზთა რიცხობა იყო 93000 93000 ეს ეგა დიახ 30 მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ და მერე გაიყვა და მერე გაიყვა სხვადასხვა წყაროებიდან მე როდესაც უკვე მოხდა ეს კონფლიქტი და ყველაფერი მერე გაიყვა თურმე 93 კი არ ყოფილა ისე უფრო 63000 30000 აფხაზის მიწერა მოხდა მიწერა მოხდა ანუ აღწერილოთ ისიც როგორც ეს ადამიანი ერთად გლას უნდა იყოს და იქ უნდა მოხდეს მისი აღწერა და ამ დროს ესე იგი ერთი და იგივე აფხაზი იყო აღწერილი როგორც ოჩამჩერიში და გუდაუში ერთდროულად ხარშელება უროგან იყოს ადამიანი ასე რომ ეს არის და ხა თქვენ დღეისდღეობით სადღაც 60-დან 80000-ამდე მოიშიც არა. ალბა 60-65000-ამდე აფხაზი იქნება. ბატონო, სამწუხაროა. ხები არის. სამწუხაროა ის ფაქტი, რომ აფხაზეთში დღეს სხვა ეროვნების წარმოადგენ დომინირებენ და მე ეროვნებას არ დავასახელებ შეგნებულად დომინირებენ და თუ დაუშვათ ჩვენი შერიგება დროზე არ მოხვდა. თუ ჩვენ დროზე არ დავუნდოთ აფხაზეთში, შესაძლოა ძალიან სერიოზული საფრთხე ეგუება აფხაზს როგორც ეთნოს. თავეთან უნდა დავაბაში. კი ბატონო. ნუ მათი პერსპექტივა საქართველოსთან ერთიანობის გარეშე წარმოუდგენელია. ეს არის ერთადერთი ერი, რომელსაც ერთადერთი ერი მე ვიყვი და არა ეთნოსი, ერთადერთი ერი, რომელსაც ყველაზე ახლო ურთიერთობა აქვს და ნაციონალური კავშირი აქვს. ჩვენთან მე იცით ბატონო ზაო 30000-ზე მეტი შერეული ოჯახებია დაფიქსირებული საერთო მთელი აფხაზეთის ბოლო 50 წელს განმავლობაში. ეს შერეული ოჯახები მე მაგალითად სამი მამიდან ყავდა და სამი მამიდადან ორი აფხაზი იყო გათხოვილი. მათი შთამომავლები, უამრავი შვილები, შვილიშვილები, შვილთაშვილები დღეს ცხოვრობენ ყველა აფხაზი არის. დიახ. მას უბრალოდ თუ შეიძლება ქართველი ხარ, მაგრამ ბედია ყოფდა ქართველი, რომ ასეთ რამე არ ხდება იქ. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ
aia es qualaperi am adamianebs am adamianebtan chven khovdan khut kargi urtiertobit chevit mohta mashinats mashin mohta ki bevri rame gaaketes nu arkha chven vichit es ras mohta da ras gaaketa da qualaperi gvaq chven es dafiksirebuli ares qualaperi qualaperi 300 tonamde ares es shedgenili es isabes masala da es aktivshi inakheba plus am ratshe ridrisi mopoeba chela moipoet es da qualaperi es dazerili gvaq chven magra მე ყოველ შემთხვევაში ჩემი ყველაზე ნარატივი რაც ჩემ ციკს გასდევს ამ შემთხვევაში და ეს არის ჩემი პირადი აზრია არავის არ მომხვევია და ვერც მომახვევს ვერავინ მე სხვას ეს პირადი აზრია ის რომ მე აფხაზებთან ხოლმე მშვიდობიანად უნდა ბატონო მე ახლა უნდა დაგისვათ ერთი პროვოკაციული კითხვა რომელიც პირველად სვამ ეთერში როგორ ფიქრობთ რუსების როლი ამ კონფლიქტში გასაგებია იკვეთება თუ არა ამერიკის როლი აფხაზეთთან კონფლიქტში. აი იმაში რაც მოხდა ჩვენსა და აფხაზებს შორის. ისე როლი თქვი? ამერიკის როლი. ახლა ეს მართაც არის. ეს პირდაპირ თუ ირიბად ყოველ შემთხვევაში მე ჩემი აზრი მე თქვენი აზრი მაგრამ მე ერთი რამე შემიძლია ვთქვა. და ახლა ეს მე არ მომიგონებია ჩვენ გვახსოვთ როდესაც să sunați zorul de cazuri, nu am de mai atât subit ca o gamoiera. Este o coșmar, să ai tot da. Este o coșmar și იმდენი ჯარის კაცი მიდის. ესეც შეგნებულად ყველაფერი. ეს შეგნებულად მოხდა. სათავდა იმ ხელძალა აფხაზებს და ერთ ბაზარს ათავდა თუნდაც იგივე სომხების ბატონები და ყველა ერთად აღებული რომ ეს შეუძლებელი იყო მისი გასა. რატომღაც ეს მოხდა? Ну ახლა ეს ამის კითხვის ნიშანი არსებობს და ეს ვისი ბრალია და რა ბრალი ეს მეორე საკითხია. ეს ალბათ ისტორია იქნება სამას მე ვერ მივაგენი მართულ თუ ვისი ბრალია ეს და ვისი გამოიწვევით მოხდა ეს. მაგრამ მე გეტყვით თქვენ ერთ რამეს რომ როდესაც ესენი ჩვენი მე ვიცი თქვენ რომ სექტემბერში 27 სექტემბერს შემდეგ უცებუ დაზამთრდა კოდორის ხეობაში და ესე იგი ადამიანები იყინებოდნენ. ადამიანები ადამიანები ასობით ადამიანი გაიყინა ასობით ადამიანი იქ მოკვდა და თქვენ წარმოიდგინეთ რომ ესე იგი თვითონ იქვე მარხავდნენ ადამიანები ესე საშინ რაღაცა შვილი ბავშვები და მთელი ბავშვები მთელი ამბები მოხდა და ახლა თქვენ წარმოიდგინეთ ამ დროს თურმე როდესაც ეს ყველაფერი ტელევიზიით მოგადაიცა და რაღაცა მე ვიცი იმ დროის იმ მომენტში რამ გაიჟღა მაშინ რეიგანი იყო მოგესწრება ყველაფერი და რეიგანი თურმე სიხარულისგან ცეკვავდა და თურმე რატომ იმიტომ აი ბოლონ აი ანასხელეთი საბჭოთა სისტემის მაგას რატომღაც ეგონა ის რომ თუკი აფხაზეთიდან ქართველები გამოიდევნებოდნენ თურმე ეს იყო საბჭოთა კავშირის დასის ერთ-ერთი ფაქტორი. და ეხლა მე რაც ვიცი და რაც ჩემი თვალით და შემოგული ფუნქციონია ტელევიზიით იმას გეუბნები და ახლა ამდენად ახლა ამერიკა მონაწილეობდა არ მონაწილეობდა ყოველ შემთხვევაში პანე შუქირო ენტე ეკრებოდა ანთებული მე მასში დარწმუნებული ვარ იმიტომ რომ ისეთი ძალა იყო ბატონო ზაური თავ მოკლედი იმ გუმისთვის იქი რუსეთი ძალა მე ეს ყველაფერი მაქვს ის შეახცერე ისეთი ძალა იყო თავ მოკლედი იმ ძალას ერთი რო გაესროლა რა ჩვენ ესე იგი საქართველოს თბილისში ჩამოვიდოდნენ მაგენე 22 საათში ჩვენ წარმოვიდგინეთ იმ ხელა ძალა იყო იმ ხელა ბატალიონები იმ ხელა არის მოიერიშები და იმ ხელა თვითმფრინავები და ისეთი რაღაცები იყო და ამ შემთხვევაში ჩვენ რა ვისი მოგები და ვისი მოგებისა პროვოკაცირება რომ მოხდა ეს წინასაც აგებული ომი რა წინასაც აგებული ომი და როცა ფაქტორებიდან გამომდინარე მათ შორის ქართული ფაქტორი ია ერთსაც გეტყვი როცა პირდაპირ აფხრებდნენ და ეუბნებოდნენ შევარდნაძეს გვაქვს ჩვენ აფხაზებიდან ინფორმაცია რომ როგორც კი ჯარი შემოვა პროვოკაცია მოხდება და გაზი ერთი ორი კაცი მოხდება და დაიწყება ომი არაო მეო სხვა ინფორმაცია გამარჩინებოდა ბოლოს ამბობდა მე მე ახლა პოსტფაქტუმ რაც გიდაიცლაპარაკე მე კითხვა მე შევსდი მე მომატყუე როგორ მოგატყუე თანაც იძახა ძალიან ხშირად გამიგია მე შევარდნაძესგან იძახა რომ რუსებმა მომატყუეს ვერ გავიგე რუსები აფხაზების ხარეს იყო აფხაზები არ მომდნენ ომში ბატონო და ტიახ 3000 კაცი ისე როგორ დაგარგეს აფხაზებს მარით და ჩვენ 8000 ჯარის კაცი დავკარგეთ იმ მომენტში და რამდენი მშვიდობიანი მოსახლეობა თქვენ წარმოიდგინეთ ესე იგი რა ხდებოდა და აი ასე სიტუაციაზე ასე რომ ეს ომი იყო პროვოცირებული ეს ომი იყო წინასწარ შორის ყველაფერი გააკეთეს იმისათვის რომ აფხაზეთი საჯილდოვო ყოფილიყო
Gahta gideți. Aha, mi-a dat o dau suie schitua. Sakamato zara resor, cam sa cum dias care sunt dam copașii, americii scoale si pe teboda. Ruse te-a terat ca unda. Foda, ruca vando, abhazeti, se gheari, sa gilda o qua, ce nu-i zgasa, putem fi cartul legislativ, ce nu-i uzdati celia, se ghi, vin kitimas, raz mohta. Erthelatski, nu credeam că așa poate fi, așa poate fi, ar gădea de la seriozul navigi, rom cartul este de abhaze pșoris, seriozul dialog este de bulico, medalul nu e bulico. Sa cartul este helis cu lebis, ne da sau copilico, ara? Este egi, ara ne are sa șoale bazaraz de din ferga, dar vedga, șem cu lebis navigi, da? Este egi, ego uzda, vitelia, ho, ho, și ego da, este egi, ego și ego bine, triloba. Orium care se ho, este tu când ce-mi zeu că dici, dar așa ul orium predani ho, rogoți, cartul lebis predani, se abhaze bis predani, este orium buneba, se. Da, ho, da, uiz buneba, da, da. Nu sa șeri ge bahteba, orium bun abati o sertmanic. Trebuie să am zuharot, Trevandeli Helișulebis, inițiativa țara Rero, ce unde aveți o dactie, unde mă lăbă dacă vei, tava da faze de la Rosetem, Madluba, care este Madonul Murmaro, Rasaha cu diplomatii, Spirveli, niște bicoteba, Rom, Gada Idra Nabidjebi, Idrimeba Nabidjebi, Samșe cu inițiative, Rom, Esegi, propaganda sa vide, Rom, ce ne tvare să fie de video, asta șemde. Ai tu era vor picropt, absolut, Trevandeli Helișulebis, inis neba, Romul Daitskos, seriozul în abice, mi-a dat mai mult un lebit. Atunci, da, vidim asta, vom chitfe, ce mai am eu de ghitat, ce fac să te lima vorbim de rom. Eschit fare, zalean, utule se ghitfa, da, utule se ghitfa, da, domnul ales, ce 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 mi gada sa fedi, da, da, sa gurulea mea, feli, pe dar nu vine, mi-a făcut ce arce unde, toate ori, mă rog, ne zic, me, eti, pre, arga misteni, a făcut ce picris garașe. Sami ce gnim au dat, zalea productiv, mi-a făcut ce arce unde, da, roman, până da, mi-a dat ușa de situație, și roman, pe i dar cu da, în politica și s-a cumut, am a făcut ce stan nemate, va și s-a cumut, garga de pe oci, nu m-a răsat, de ce în deputația. Pe un gări ca de tira meru. Etwen, sahal cu diplomatia ze roma catet accent. Sahal cu diplomatia și ugem hodam fot mul la parache. Ki, da, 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 se biti problemi s gadaçvati same berkati gaçnia. Tumca situacii datova și situacii ki, situacii datova ge yatakmit me chveni chit ramden abhazet kurmavo tak tasu. Ki, ki, aris mido da metkom. Tasu besuri chemi kolega da chem megobari aris rudi tsatava romeli samas kurirebs da tken zarmedget Hamet care ar zina smas, îmi doream câteva lucruri, abhazi romani, scudei, ai, tu te bide sate, bie, dar ce nimeni da, Andros, Rudigi, ma scola pe sahe, te dai, scola pe sahe, te dai, mi scad, mui, mă rog, da, tu te vei reame, nu, mobile, bi, sau a fost cel mai mare, ram din ea, s-o bide, da, ești sare, s-o bide, da, mi-a nicu, cu fapt, vedea ce nimeni da, ești nia, tid, ma duba, zbirtien, me ce mi-a, te sa, ba, unde, da, te sa, ce mi-a, mama ce mi-a, Se gândește că dacă mami de șuri și firma, mami de șuri și firma, mă uzez la mede, mitharul murman, aia se zice, da, ure, că e mașina pe polaperi, gava, cu e sat, e polugor, cu da, vei chem să ți-o la paragraf, da, polaperi, da, la fel, dar mi dil de mașini de America, da, tidi, matlo, baro, vorbena, trebuie to, da, te liam, bag, nu, ești vorba, matar, zane, zane, puni să mă fi prebele, se vorba, sau vorbi ce ședga, ce înșoresc, dar mai unde a gândit, că rog. Domnul, la gandoba, mai înțeleg, ca să vii spui, da, să gandoba, să vii, Ma da, nici o mare, sunt misiune, e bevfer la paragon, e nici o microchadia. Microchadia ne este că e nici o minare, e ca și cum e dueli ca e pe mușau, usat un șișoi pe mușau, romeli se este că matul e de cansa cu trebuie. Ahal da duba sunt alian sirutul ăsta am la venda, ahal da duba sunt un vieron, trend cartul în teria și de aici o de. Romiți cartul iar ce s-ar gândi face, nici măcar și nici ați făcut, au nu da, și eris, canadul gurul, au nu da, dar asta și unde. Da, e un moment de când vă dorim să o spunem, am să ne dacă au și revit. Hai, pe n-am văzut un chema gramo. Vezi, adică e, ce produs a ce-am s-au văzut, dar atunci e să fac o diplomatie izgarda, atunci e un pic rog, mă ufi ce-au luat, dar atunci am sau ce-au luat, o doneze, dar doar că eu mă lăbără în bă. E de facto că e de sucă. E un pic rog, vezi, e să spun, dar da, eu zic, e un pic rog. Mă gândesc că ce-am zis, am să ne dacă au și revit. Ce, tu e lițit, am de nicontrole, ca să am emaza, am conflict. Am dorit, am dorit, ma controlează organul haos. Țării am dorit. America țal care a controlat. Așa că pe rost, că eu sunt privat, nu vă spun. Deci, unde a fost în America, și în strategie, unde a fost Siria, da, razia la parache, unde a fost controlat. Fost mai departe, ci le-a ținut, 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 ci le-a ținut,
amit garda, ruse ii harto acontrolebe, absolutorat acontrolebe rusebi, matar khazet. Ar gishoben, chven matan mosalaparakeblas. Ar gish. Arravin ar gishvert siakhoves. Ke unebian rame ro aris. Chven mzatavat akhaz ai chven amat mushaobs konstitutsiaze. Akhal konstitutsiaze akhazetie ra konstitutsia unda iqos da ra shemadgenobit unda iqos sada sakartvelos shemadgenobas. Rasagveli akhazetis interesebi khom ak maksimalurad ikneba datsuli qovnaira da chemtsitsas ugetese ikneba ro misi konstitutsia mato akhazetis ki ar ikneba morgebuli. Chemtsis kartveldes ikneba is khom morgebuli. Ia ratkomda. Când am văzut, am ascuns, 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 am drus, este că nici fisa nu este băsom, abhazma, mere, abhazet, mada, e de fapt o chemie, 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 e de fapt o Fotcuiro da acum de tot, cine te-a dat, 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 Rom, საქართველოს ხელისუფლება მთელი 30 წლის განმავლობაში არ ცდილა რუსეთთან ესე ურთიერთობის დალაგებას. Ჩვენ ხო ფაქტიურად 2008 წლის ომის შემდეგ ჩვენ ხო დიპლომატიურ ურთიერთობას გავწყვეტთ რუსეთთან. დიახ. და ესეც ხო არის იმის მიზეზი, ესეც ხო არ უცხობს ხელს ამას. Rasagurulia, rusebi, spatașoris, ambuben, ce am văzut, am contactat cu cartoletele rusești, nu am mai simțit nimic, m-am calat pe aria, m-am gram, m-am simțit, m-am gestionat, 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 m Da, unde a gătit hatrom? Aiam și am trăit și răcite, ba, încet, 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 rusebi, rusetan, săci rua, încet, rusebi, tuton, rusete, tuton, am de gen megamot, ba, mici inițiative, ori mat unda, să cartulotan diplomatul trebuie să bagiți, mimosua icos, des unda mat. Unde ta mereu vila paracotul, mă grăm, acum am pasul, iar ca interese, dacă vreun tank, cu vreun teritoriu, uite, mereu vila paracotul. Nu este ultimatum, e fapt. Ultimatum, e fapt, vreun da. Ultimatum, sunt ucene, bani ruse, mașini, ultimatum, e rar, sunt de rație, da, opțiune metie, Ucraina, da, raute, ramoi, Ucraina, Mitro, ruse, da, uite, da, cum te mai spui, e nepia. Ce da, în mod ideal, este Ucraina, da, unde, rusul, Ucraina, este complet, da, unde. Expertul Nazeli Picrops, რომ Ucraina როგორც ერთიანი სახელმწიფო ომის შედეგებით აღარ იარსებებს, მით უმეტეს უკვე გაიჟღერა ოფიციალურად გაიჟღერა მეზობელი სახელმწიფოების ინტერესებმა. ისინი ცდილობენ თვლიან უფრო სწორედ, რომ უნდა დაიბრუნონ ის ტერიტორია, რომელიც უკრაინას აქვს მიერთებული. Კიდევ არის სხვა დაინტერესებაც. Თქვენ როგორ ფიქრობთ? Ის რიტორიკა, რაც ჩვენ გვესმის საქართველოში, რომ დამთავრებულია ყველაფერი, რომ უკრაინა ესე იგი განდევნის რუსეთს, რომ უკრაინა ესე იგი თავის ისტორიულ ტერიტორიას დაიბრუნებს და ასე შემდეგ, რეალურად მოხდება თუ არა? Თუმცა ამის დიდი სურვილი მაქვს მე, რომ უკრაინამ ესე იგი თავის ტერიტორიას დაიბრუნოს და ომი ყოველ შემთხვევაში დაზავები დამთავრდეს და ომი შეწყდეს დროულად. Ჩემი სურვილია, ბატონო ზაურ, რომ Ruset, mam și tu ai să-i salută, ruset, mai mizu, vili pe grămizi, ocupația Isaganda, ocupația Isaganda, mere anexi Isaganda, vișei ca o dată, să-i tot amat. Cum s-a ruset, ia-ți hadeți, mas aici, ules, este ce operație de aia.
Nu am mai este, e super rusesc, dar am ce-mi spune și rusesc, o midrus, o ce tu ești, tu ești, tu ești, o midrus, o mișen, periuci, ela e tu, ela e tu, sima, te zag, zalian, zneli, holo, dar poți eleva, istorul, a trebuit și mie, nu am sima, sima, te zag, vina, e tu, voda, am ce-mi spune, doar adres, Ahoj, my jsme jenom uspěli, ahoj, Ukrajina, a my jsme se kvůli tomu byli, protože jsme šli, když jsme vzali, když jsme vzali, když jsme vzali, když jsme vzali, Ukrajina dala informace, když jsme vzali. Ale musíte ty informace, když jsme nakleba, vendo, když jsme vzali, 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 Ușeti tu damasa, cum am spus, eli mi da, cum dai nu Ucraina vera, Donbasi da e bună vera, Lugansk da e bună vera, Zaporoșie da e bună vera, Hersoni da e bună vera. Tu ușeti ce ni vrei da e bună, ești ăla huti, vebert la regiuni da, teren Ucraina teritoriul, teli 80%. 80 da 90% am dat Ucraina. Sunt 80. Dar vor să o gocu între noi. Sunt 80% de taie. E după care 80% și unde ar fi da, e un problem mult sunt cei cei pietre. Magiuri cei pietre. Ia, magiuri cei pietre unde ești cei cei pietre amaze. Da, e bun, e Ucraina. Tu da, e bun, e baton. Mă gândeam, mă gândeam, am venit Ucraina în viață, tot în cer, vine misis. Dar chid eu, am venit gazdă, bai, Ucraina, vine misis. Aha, Rusia e absolut milioane. Ucraina, vor lua 8 milioane de ambo, pe magram, aha, mi-ar am bun, iar omul, e un miliard, 8 milioane de metri. Cazulie, Mato s-a cacat ușor în Denia, dar ne vici Roma, în Hanli, Ucraina, și în Sfor, de Cartol, pe Hanli, Iosif, în America, în Hanli, Șoica, în America, Hanli, de America, în America, în Roma, aici, în Zamo, vedem, robotina, sau de orice. Aici, de gaun din arece, emisit, cum ar Roma, ola teridam, sau regulia. Am ce-mi spune. Mă minde, surul nu mai sunt verde. Surul sada, realul bășorul s-a arit zale. Mă minde, Ucraina e în teritoriul parcului, dar ce-ți rog să-ți arbați când ești de aici? Mă minde, dar ce-ți Ucraina e în teritoriul, e tavi fac, e mai tavi istoriul, e mai tavi fac, are el și dar ce. Mă gream, sotul, ca de nații revit procese romini, ce în trei saluții, deci mi-au zis sau unii se va salvi din istorie, ce vă dăm doar gafsul, sotul, ca de nații revit procese de aici, pe rând sotul omito. Vici, cum e vorba pe eu, ca de nații dăm sotul. Rar, ia sa, uzna merte sau cum ești, igi eu procese iar zăl de mai mult. Da, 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 deci, are zon, me ce mi picri, da ce mi azi, te pic robul, plus e timp la resurse bigați în am resurse, mă ula unde, patronul va unde, da, e zon, mă ula unde, da, și una format, da, e zon, am ideat și cu trei dimitru, garma și da, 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 ძალიან ბევრი არის შემოსული საქართველოში უკრაინის მხრიდან, რუსეთის მხრიდანაც, თუმცა მობილიზაციის შემდეგ ეს ნაკადი არამარტო გაიზარდა, არამედ კატასტროფულად გაიზარდა და ლარსის გამშობლებზე რა ხდება მოიხსენება. სხვადასხვაის ღია დამოუკენ რომ საქართველო უნდა დაკეტოს ლარსის ესე იგი გამშობი პუნქტი, საზღვარი უნდა დაიკეტოს, რომ არ ქონდეთ შემოსული საშუალება. როგორ ფიქრობთ თქვენ? Შესაძლებელი ეს თუ არა და ეს ნაბიჯი რომ ჩვენ გადავდგათ ხوار მოახდენს გავლენას იმ ქართველებზე რომ რუსეთში არიან დღეს. მიწმალი კითხვა, ძალიან კარგი კითხვა ძე ფასატერი მახრობლებო. მე უნდა გითხრათ რომ ბატონო ზაო ამ შემთხვევაში გავლენას მოახდენს კი რა უფრო მეც ასიზამ ჩვენ თუ კი არ შემოუშვებ იმადები ჩაკეტვა საზღვრის ჩაკეტვა ნიშნავს ფაქტობრივად ისეთი პრობლემების შექმნას რუსეთისათვის ესე იგი შენ უკვე გამოწევას უკეთებ შენ ამ ქვეყანას და ეს ქვეყანა ისედაც ჩვენ საზღვართან რა მაგაც არ აყავს იძალა რომელიც მასეულია შემოიყვანოს და მე აქ ომი რადეხანს გაგრძელება გაჩვენა ორ შემთხვევაში იმის შესაძლებლობა გააჩნია მათ ძალიან კარგი და დღეს რომ რუსეთთან ჩვენ საზღვარი ჩავკეტოთ ახლა იძახიან ეს ხოთაჩური სხვადასხვა პარტიის წარმომადგენლები რომ განსაკუთრებულ შემთხვევაში მარტო ქართველები და მოქალაქეები შემოუშვათ დანარჩენი არ შემოუშვათ კი მაგრამ შენ თუ უვიზო რეჟიმი გაქვს ამ ქვეყანასთან კი ბატონო ამ ქვეყანამ ოკუპაცია მოახდინა შენ არ მიდიხარ ამ ქვეყანას არ ელაპარაკები
Ați diplomatul urcet, diplomatul urcet, vă rog, unde s-au gândit, am făcut asta, că mai ești, mai simt diplomatii, se naze mai ești. Chi, tot a spus la asta, dar a spus la asta. Ați mă igonez, ați arăsat cu viața, chimera mă igonez, ați genelis hărțe cu mola paragrafită, ești, ce-ai dorit, scali de alia, mă. Zic, am când am gaun din are, și în aparate, am gândit, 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 dar ușoară este relația că băi ușor, vin și mod vorum de scrata se câte am ei pierce și mod soli ugh rusesc din marto vadul nu zău. Vorum de scrata, vorum de scrata, dar cei care ciprii arăt. Dar când am văzut ai ezori, ori, sfata sfai sa arăta, am șef coace, raunda când zau în acel moment, am urmat cu ora să ne vera, vera, prefer ca oagete. Am șef coace, nespecializat. Magar ce ne-am, SBC-i zgetuit, ce ne-am tarant oamenii, usedeți zgetuit, ce ne-am zgetuit, ce ne-am ratom, ratom, ageni, e pizda. Imi zgarda, da, ima și aru, e nimeni, ma sarge, ce ne-am zgetuit, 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 ce ne-am poți să zarați cu damași, dar îmi dăm opta este. Turme, rogoci, așa ne-am nelăcuit. Arăți să vă uzame damalul, romez argați, ca să vă apară romez satna urare cu da. Aia se ne-a spălat, trebuie să stau urite, vă opet, trebuie să vă opet. Dumne, are bine armat la țara, pentru că rusul nu te hola, ți-e terizoare ca de la. Chiba de la. Ca de la, ți-e terizoare, dar s-a cartul uzat, mi tu mete, ce în dreț, va, veci, îți schidze, va, veci, îți schidze, ca altă ori, ce în dreț, da. Ce în dreț, e mahan, ce tu vă, zalian de mobilize, vă, zalian de asta după ciua, dar zalian de moher, hebulo, vă, ce de la, mi s-a trecut, ce am, ai scurana ramen nairat ar mumartul ceasca. Da, ma domnul Mamea, eu nu vedeți, schize gaudiva pandoptita. S-a interesat cu ei azi, rog, ce a pasedit Sakartvelos, heli sub lebis poziția zres. Ma domnul Palsurom, ce în Gergi Robit, Ferceac Mitrie, Sahal Obșirul Zetan, Europrondis Gasta, s-a dubat o sneba și de care trebuie. Ai, am de la pozitivul așa, a pasedit Matsahmino Vasles. Da, domnul Zavod. Rugur și eleva, Sakartvelos, Heli Suplebi, Sremondeli, Gomarova, Racen, Gamuia, Ucraina, Omita, Cebita, Trende, este dat de Vitatar și Apas, Omitor, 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 iarci cine mă lăsă de așa. Cum zare amatul Ucraina? Are amatul Ucraina. Eu colegiul de asta aveți stilul de valene, mi dori că da vă lăpit. Ia, mi dori. Amit m-a ticer de vodat, amit m-a tăi gona așa. Tu mi-o răpșonț găuc să-mi ce n-ar cădă, amit rusete de asta te vodat. Ta e tăi de tu tăuari. Rats, rusul, rats, unda, da sau le rusete zgar. Tu că nu, Ucraina, am fiind cu așa, el se e cantă o episoație. Ce mi-a dat să-mi cădă? Ucraina. Mi-a rusit, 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 zagătrebuie. America, Ruset chiar mi-i ce-n spune de dintr-o, cine-ți mi-i? Economicul, factorul, ce America, s-a spus, băi, ce America, s-a factorul, ucă, ucă, zalian seriosul simt zime de altă, cine-ți, dintr-o, cine-ți zi economică, dar trebuie, cine-ți, producții, nu știu, bădă, nu zau, cine-ți mă gau, să ucă America, cine-ți, nu uite. Acum, eu rețare, cine-ți zgazliere, bă,
სხვადასხვა შექმნა წინაპირობა იმისა, რომ ერთპოლუსიანი სამყარო აღარ არსებობს ფაქტიურად. აღარ არსებობს. ესე იგი, ახლა მართალია ჩინეთი, ესე იგი, პირობითა შეიძლება მოკავშირედ აღვიქვათ, რუსეთს მოკავშირედ, მაგრამ ყველა სახელმწიფოს თავისი ინტერესი აქვს. პოლიტიკაში დღესდღეობით ასეა. Ხვალდა იქნება სხვა საკითხია. აქედან გამომდინარე, ამერიკა ცდილობს, რომ დაასუსტოს რუსეთი, თუმცა თქვენ თქვენს არ იყოს ამერიკას ყველაზე დიდი შიშია ჩინეთის. Nahol, rogul meu mi-ar trebui să-mi spună, poți să-mi spună și ce am făcut rom ruseț, arapele de arcenie, garda emisa, man bolom de gata rost, avisi politica. Mi se bucă în Daheva, pactul urat ca noi, zotul ruseț, aramar tot asustebas, tavis la mangrevele și de gebita. Am mers la zemedat, mi-mi speșinia rom. Cascade bulie, ok. Rusetul Ucrainei teritoriale, Rusetul Ucrainei gereomul, NATO gereomul, pactul Ucrainei, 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 იმას კი არ ფიქრობენ, დააზავონ დაპირისპირებულ მხარეს, პირიქით, საუბარია იმაზე, რომ უკრაინამ ბოლო უკრაინამდე უნდა იბრძოლოს. Კი, მაგრამ ბოლომდე თუ იბრძვის უკრაინა, მაშინ მოდი მე ჩამოგითვალოთ ეს რეგიონი. მაშინ რატო ხდება? აი ეს არც ერთი რეგიონი რატომ არ განთავისუფლდა და ჯერჯერობით? Tu care ești aseară, deci ești rasnișă, deci ești rar, ești rusete, ești rar, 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 Putin iar istoria are mutamașe globalul mutamaș. Este că tabaș chartul globalul mutamaș. Anu Putin ne se că da America e tamaș tamaș obentu aradres. Me ce mi-a zis asetie, va donu zavod. Rodesat se globalul mega mutamașe de iari, da este că samia. Tu ești în internațional, ești polani, ești un satelit de iari. Am globalul mutamașer șoris, rahat se gargoli, capșiri romari, este și o zdrobeli. Este haravinaric. Radom gata este Ucraina. Ucraina, pentru Ucraina, ce e de bodă? Ucraina, ca să zic, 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 ca თავისი წული თავისი ლუკმარ ერგება, როგორც ჩინეთ თავისი ლუკმარ ერგება, თუ რუსეთ თავისი ლუკმარ ერგება, ეს პატარ-პატარა მოთამაშეებს არ ლაპარაკობენ. Აი ამაში აქ საქმე და ამ შემთხვევაში მე ჩემი გადასახედიდან და ჩემი ძალიან ასე ვთქვათ ანალიზიდან გამომდინარე, მე ფიქრობ რომ აქ მე მგონია რომ თამაში მაინც სადღაც უნისონში, სადღაც ერთიანად. გასაგებია, მეც ასე ვფიქრობ. Მოდით უკვე ჩვენი გადაცემა იწურება და ცოტა პესიმისტური არა, ოპტიმისტური ნოტაზე დავამთავროთ. ვისურვოთ ყოველ შემთხვევაში, რომ დროულად დამყარდეს მშვიდობა უკრაინის ტერიტორიაზე. Ჩვენ ვიცით, რომ მარტო რუსეთ უკრაინის კონფლიქტი არ არის, სხვა კერების გაჩნდა, მათ შორის აგრეთვე კავკასიაში, აზერბაიჯანი და სომხეთი. Მშვიდობა ვისურვოთ საერთოდ სამყაროში, იმიტომ რომ ჩვენ ისთან მხოლოდ მშვიდობაშია. Მშვიდობას ალტერნატივა არ გააჩნია. Ისიც უნდა ვისურვოთ, რომ ცხელი თავები გაგრილდეს ცოტა და დროულად ესე იგი დაждდნენ მოლაპარაკების მაგიდასთან. Უღრმესი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. Ტელემაყურებლებს შევახსენებ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლდათ ბატონი მურმან ყარაცხელია, ესე იგი პროფესორი, ეკონომიკის მეცნიერებათა დოქტორი, აფხაზეთის უზენაეს საბჭოს წევრი. Ვისურვებდი, რომ ასეთი სასიამოვნო სტუმარი ბევრი ყოფილიყო ჩვენს გადაცემაში. Დიდი მადლობა, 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 დიდი მადლობა,